Sahelita, mami saita, da zi saita, da solisați mini saita. Ceita n-a ars mărti. Mogilot saut. Trevandel dres, Hristes mier, ce nu s-a guarel nu. Trevandel dre ari eterti, netari dre, sanatreli dre, uplisi guarulis, tedaptușoblis, mzrunuelobis, camuli nebis dre, ce în scăpa nașii. Cmindaninus, udidesi si guarulis, udidesi Saidumulos Shinarsis Mkone Moulenis, Saidan Modis, Patara Asakshi, Saidan Sad Modis, Sigida, Chuen Amisin, Ikotsmina Mepe Mirianis, da Dedopali Nana Senebada, Chuen Twitrom, Ramdena Didia, Uplis Mzrunueluba, Chuen Squeranazem, Titon Tropari, Mirian Mepis Tropari, Sigit Hebarom, Esegi Rogorț Paule o ise moina dire mogina dirau Mirian Mepezia Rogorț Paule moțiculi ise mogina dirau da ceen tkvit rom esegi ganskhoveba mat choris ra aris rom Paule moțiculs tvit davrmavda tvali rodesats igi devni da eglesias da Mirian Mepis mogcevisatvis samqaroshi samqaro dabnilda mtliana da ai ramkhela mzrunveloba aris chvenze uplisa ესეთი რაღაცები ორი სამჯერ ხდება მთლიანად სამყაროს ისტორიაში და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ დღევანდელ დღეს ყოველთვის აღვნიშნავთ ხოლმე ჩვენ რომ ერთადერთი ჩვენი მადლიერების გამოხატულება არის ის რომ ჩვენ დღევანდელ დღეს მოვიდე და აი ეს დღე სასწაული როდესაც წმინდა ნინო შემოვიდა საქართველოში და სასწაულია ეს ძალიან დიდი სასწაულია როდესაც კითხულობ თუ როგორ შემოდის წმინდა ნინო საქართველოში მართლაც არის დღეს სასწაული და ჩვენთვის განსაკუთრებულად არის ეს დღეს სასწაული და ჩვენის მხრიდან რა არის რა შეიძლება ჩვენ რო გავაკეთოთ ჩვენის მხრიდან ეს არის დღევანდელ დღეს მოსვლა ეკლესიაში მოსმენა იმ საკითხავების რომელსაც მე დავითე კითხულობ სადაც არის შესხმითი და სამადლობელი და სადიდებელი ჩვენი წმინდა ნინოსადმი და შემდგომში ეს უძველესი ტრადიცია არის ეკლესიაში რომ ოდესაც მორწმუნეები პირველი საუკუნიდან მოყოლებული ოდესაც მორწმუნეები იყრიფებოდნენ წმინდანის ხსენებას მაშინ ლიტურგია არისო ესე დახვეწილი და ხდებოდა წაკითხვა გახსენება მათი ღვაწლის მათი ცხოვრების ფაქტიურად არაფერი არ შეცვლილა უბრალოდ ის არის რომ ლიტურგიკული მსახურება დაიხვეწა აი დღეს ჩვენთან დიაკონი მსახურებდა და დაინახეთ რამდენად უფრო დიდებული იყო განსხვავებული იყო ჩემი მსახურება დაიხვეწა ლიტურგიკული მსახურება მაგრამ ფაქტიურად შინაარსი წირვის შინაარსი იგივეა იმიტომ რომ ჩვენც რას შევებით ესე იგი მოვდივართ და აი ჰიმნოგრაფიულ საკითხავებში და შემდგომში ჩვენ ყველანი ერთად ვიხსენებთ წმინდანის ცხოვრებას და ვადიდებთ უფალს როგორც აი ესე მოგვიწოდებს წმინდა ეკლესია რომ მოედითო ერნო მორწმუნენო და ღმერთსა ვაქებდეთ რომელმა ნინოს მიერ მიხსნა ჩვენ აი ეს არის მოვდივართ ჩვენ ვადიდებთ უფალს რომელმაც წმინდა ნინო გამოგვიგზავნა ჩვენ და მის მიერ გამოგვიხსნა ჩვენ პირველ რიგში ჩვენ რა უნდა გავიხსენოთ მისი ცხოვრები და როცა ვიწყებთ მის ცხოვრებაზე საუბარს პირველ რიგში აუცილებლად უნდა გავიხსენოთ მისი მშობლები რომლების სცენებას იქნება ახლა უახლოეს მომავალში წმინდანო მშობლები სოსანა და მამა საბულონი რომელიც იყო კაბადოკიიდან და რომელიც მაშინ ესეთი წმინდა გიორგის ახალი აღსულებული არის ამ დროს მიდის კაბადოკიიდან ასევე ზაბულონი რომში მაქსიმიანე იმპერატორის დროს და თავისი ახოვნებით თავისი ვაჟკაცობით იგი წარმოჩინდა და მიიღო მხედართავრის წოდება ზაბულონი ასევე არის მოციქულთა წორი იმიტომ რომ მისი ესე იგი ფრანგების მოქცევა მას უკავშირდება ეს ისტორია ესე იყო მოკლედ აი ფრანგებთან ბრძოლაში მან დიდებული გამარჯვება მოიპოვა და დაატყვევა ისინი და წამოიყვანა იმპერატორთან რომელმაც მათი რა თქმა უნდა დახოცვა გადაწყვიტა და ესეთი განაჩენი გამოუტანა და შემდგომ ესე იგი ზაბულონს თხოვენ ფრანგები რომ
Romel, esegi mis pirovnebashi, Zabulonis pirovnebashi, ratkma unda es armochindeboda, ikada titon Zabulonma ganadida Khriste ghmerti da es ro dainakhes ro vin ghmerti sakhuri iqo da rogor sheetsia masufali, prangebi eumnebian eset rames ro esegi chven ghirsi qavio imisao ro movinatloto da mereo aghsuldeso chvenze ganacheni rats ario da Se იგი ზაბულონს ჰქონდა იმ ხელა სახელი რომ გამოეთხოვა ესა. Მივიდა პატრიარქთან, იმპერატორისგანაც გამოეთხოვა ნებართვა და მოკლედ გადაარჩინა ეს ადამიანი, ჯერ მოინათლენ და მერე უკვე გამზადებული ვითარცა ცხოვარნი დასახოცა შეეცოდა ზაბულონს და წავიდა და იმპერატორისგანაც გამოეთხოვა და გადაარჩინა ისინი. Ამის შემდგომ იგი მცირე ხნით მიემართება საფრანგებთან, საიდანაც დიძალი საჩუქრებით მოდის დიდი სიმდიდრით და აი ამ სიმდიდრეს განიზრახავს რომ მთლიანად დაურიგოს გლახაკებს და გაჭირვებულებს და წავიდეს და მოილოცოს იერუსალიმის წმინდან ადგილები. როდესაც ჩავიდა იერუსალიმში ზაბულონი გაიცნო პატრიარქი რომელსაც ესე იგი ყავდა ერთ-ერთი მორჩილი Sara, ესე მოგვითხრობს ისტორია რომ Sara მივიდაო პატრიარქთანო და უთხრაო რომ სოსანაზე ეს პატრიარქის და იყო წმინდანინოს დედა უთხრაო რომ სოსანაო შევრთოთოს ზაბულონსო ცოლად გავატანოთო და ნუ ეხა მე ესე წარმომიდგენია ხა ეს თხრობა ეხა აქ არ არის მაგრამ რა თქმა უნდა როგორ ჩანს ზაბულონს შეუყვარდა სოსანა და შეიძლება მივიდა და ანუ რაღაცა გზით ეხა პატრიარქს პირდაპირ ხოვერ გაუბედავდა და შექმნეს ოჯახი და ეყოლათ ერთ-ერთი ქალიშვილი წმინდა ნინო რომელიც როდესაც გახდა იგი 12 წლის წმინდა ზაბულონი და სოსანა როგორც ვიცი ჩვენ და ადრე განგვიმარტავს რა არის ბერად შედგომა ბერული ცხოვრება ეს არის სოფლის უარყოფა ქრისტეს და მოყვასის სიყვარული და აი ამ საზომში ისინი ტოვებენ ამ სოფელ ზაბულონის შესახებ არაფერი ცნობები აღარ მოგვეპოვება მარტო ღმერთმა იცისო იგი გადის ამის შემდგომ უდაბნოში ხოლო რა შეეხება სოსანას იგი გლახაკთა სამსახურში გაატარებს თავის დარჩენილ ცხოვრებას წმინდა ნინო აღსაზრდელად მიაბარეს ისევ იმ კეთილმსახურ ქალბატონ სარას რომელიც რა თქმა უნდა უყვებოდა უფლის შესახებ უფლის ჯვარცმის შესახებ იმ კვართის შესახებ და წმინდა ნინოს გაუჩნდა სურვილი რომ ესე იგი მოეხილა და მოელოცა ის ადგილები სადაც აი ეს უფლის კვართის შესახებ ჩვენ აი გახსოვთ აი წმინდა მამების სცენება იყო და მოციქულთა ქადაგება მღვდელმთავართა კვართად მოსიაო ეკლესიასაო და კვართის შესახებ ვისაუბრეთ ჩვენ მაშინ რა დიდი სიმბოლოა კვართში და წმინდა ნინოს ლოცავს პატრიარქი განსაკუთრებული დალოცვით და იგი მოემართება საქართველოსკენ ჩვენ არ დავწრილმანდებით იმ გზის შესახებ რომელიც წმინდანინომ გამოიარა ჯერ საბერძნეთი მერე სასომხეთი მერე მასთან ერთად ვინც იყვნენ ეწამნენ ის თვითონ საკვირველად გადარჩა შემოდის და ფარავნის ტბასთან მას ეცხადება ხილვა და მოუწოდებს მას ნუ რა თქმა უნდა არ უნდა გამოვტოვო ჩვენ დედაღვთისმშობლის გამოცხადება ნუ ყოველთვის ჩვენ როდესაც საუბრობთ აი ამ პერიოდებზე ხო საქართველოს ისტორიიდან ეს არის დაწყებული ანდრია მოციქული მერე სამ-სამი საუკუნის შემდგომ მერე წმინდა ნინო მერე ასურელი მამები მერე გრიგოლ ხანძთელი ათონელი მამები ესე იგი როდესაც ჩვენ საუბრობთ ყოველთვის უნდა გავიხსენოთ რომ ყველა მოციქული რომელსაც აგზავნის უფალი საქართველოში მას შემდგომ ესე იგი დედაღვთისმშობლის უშუალო დედაღვთისმშობლის კურთხევით მოდიან და დედაღვთისმშობლის წილხვედრიას ქვეყანა ჩვენ კარგად მოგეხსენებათ და წმინდა ნინოს დედაღვთისმშობლის ლოცვა კურთხევით მოდის ვაზი ჯვარისა და დედაღვთისმშობლის ლოცვა კურთხევა ვაზი ჯვარისა მისცა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა უთხრა ამის ძლიე და აღუთქვა ასევე თავისი თანადგომა და არ მიტოვება მისი ვიდრე უკუნისამდე ჟამთა.
ჩვენ ახლა რო არ განვაგზოთ, რო არ გავგვირძელდეთ ჩვენი საუბარი, ესე იგი, ქართლის მოქცევის შემდგომ წმინდა ნინო, აი ეს უნდა ვთქვათ აუცილებლად, ესე წერს მატიანე, რომ ქართლის მოქცევა გაგრძელდა წმინდა ნინოს ქადაგებით თიულეთში, ერწო-თიანეთში და კახეთში. Სარწმუნოების ქადაგები და ეს წლები გრძელდება, რა თქმა უნდა, და 356 წელს აღესრულა წმინდა ნინო და სიკვდილის წინ მან მიწერა წერილი მირიან მეფეს, სადაც წერს მირიან მეფეს, რომ სადაც იყო საქადაგებლად ქართლის შემდგომ, ესე თიულეთი, ერწო-თიანეთი და კახეთი, და წერს, რომ თიულებმა ირწმუნეს ქრისტე და ნათელიღეს სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაც მისათა. აი ამას გახსენებთ ყოველ ნინოობას მე, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენი მამაპაპის ჯულს ავასრულებ და ჩვენი მამაპაპის სარწმუნოება გვიპყრია, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა არის ჩვენი მამაპაპის სარწმუნოება. ამას ყოველ ნინოობას მე უბრალოდ ისტორია გვახსენებს ჩვენ ამას ყოველ ნინოობას. ამიტომ განსაკუთრებულია ამ სოფელში მთიული მოსახლეობა არის და თქვენთვის და ჩვენთვის განსაკუთრებული არის წმინდა ნინოს სიყვარული და მე ყოველთვის აი გულის ტკივილით აღნიშნავ ხოლმე, რომ გასაგებია, რომ დღეს არ არის უქმე დღე და სამუშაო დღე არის და ბავშვებიც სკოლაში არიან, მაგრამ ჩემი აზრით ჩვენ არაფერი არ უნდა გვეღობებოდეს წინ იმისთვის, რომ ეს დღე ჩვენთვის იყოს დღე შვებისა და განსხრომისა სულიერი განსხრომით, იმიტომ რომ ამ დღეს, აი დღევანდელი დღე განსაკუთრებულია, იმიტომ რომ დღევანდელი დღეს წმინდა ნინო შემოვიდა საქართველოში. ზოგადად ეკლესია წმინდანის აღსულების ჯამს დღესასწაულობს, იმიტომ რომ წმინდანის გარდაცვალება არის მისი უპირატეს მდგომარეობაში გარდაცვალება. მაგრამ ჩვენ გვაქვს აი ორი დღესასწაულობა, წმინდა ნინოს აღსულების, წმინდა ნინოს საქართველოს შემოსვლის დღე, როგორც აი წმინდა გიორგის აღსულების და ბორბალზე წამების. ეს ჩვენია უშუალოდ საქართველოში შემოსვლის დღე არის და ეს დღე განსაკუთრებული უნდა იყოს ჩვენთვის და მე არ მოეშვები, ესე იგი არ დავცხრები და არ მოეშვები მანამ სანამ ეს დღე არ იქნება ისეთი დღე, როგორიც უნდა იყოს ჩვენთვის. განსაკუთრებულად მინდა დაგლოცო თქვენ, განსაკუთრებულად მინდა დავლოცო აი ამ სახელის მატარებელი ადამიანები, განსაკუთრებულად მინდა დავლოცო ჩვენი ნინო, ჩვენი მედავითე, რომელიც უკვე წლების მანძილზე ორ ტაძარს ემსახურება. ყველას მოგილოცავთ, ყველა ქართველს მიულოცავთ, იმიტომ რომ დღევანდელი დღე არის სწორედ ჩვენი ემბაზი, ჩვენი განათლების დღე. მართალია ქრისტიანული კერები საქართველოში პირველი საუკუნეებიდანვე იყო, ამას ისტორიას გვეუბნება ჩვენ, იმიტომ პირველ მსოფლიო კრებაზე უკვე საქართველოს ეკლესიის წარმომადგენელი ესწრებოდა პირველ მსოფლიო კრებას. და მაგრამ რაც შეეხება აი საყოველთაო მონათლოს და საქართველოში სახელმწიფო სარწმუნოებად ქრისტიანობის მართლმადიდებლობის გამოცხადება, სწორედ წმინდა ნინოს უკავშირდება. ამიტომ ჩვენ, მე თქვენთან ერთად, უბრალოდ ისე ადამიანურად, ჩვენ მისი შვილები ვართ ყველანი. პირველ რიგში მე ჩემი თავით, პირველ რიგში მინდა რომ შენდობა ვთხოვო ვერ ჯეროვანი მსახურების მის წინაშე, იმიტომ რომ წმინდა ნინო ჩვენ რას გვასწავლის, ესე იგი ჩვენ აი რამდენი წელია უკვე მე ამ სოფელში ვარ და წმინდა ნინო რო შემოდის საქართველოში ლოცვას იწყებს პირველად. ჩვენ არ დავწრილმანდით იმ ისტორიით, როგორ ხდება, როგორ შემოდის წმინდა ნინო. პირველად ლოცვას იწყებს წმინდა ნინო და შემდგომში გამოდის, ნელ-ნელა გაიცნო იქ ბაღის მწველები იყვნენ, შემდგომ დედოფალი განკურნა, ნელ-ნელა, მაგრამ განსაკუთრებულად იგი გვასწავლის ლოცვის ძალას და ლოცვის იდეას და შენდობას ვითხოვ მე პირადად, აი რომ მოვიკოჭლებ ეთყობა ლოცვაში, მოვიკოჭლებ იმაში, რომ მაგალითი ვიყო თქვენთვის, შენდობას ვითხოვ და მადლობას ვეუბნები წმინდა ნინოს, ჩვენს დედას, ჩვენს ემბას. აი ესე უბრალოდ ადამიანურად მინდა რომ უთხრა, წმინდაო, დედაო, ნინო, დიდი მადლობა, რომ დაშვერი, რომ მოხვედი ესეთ პატარა ასაკში ჩვენ ქვეყანაში, ვინ იცის რამდენი გაჭირვება გამოიარე, რამდენი ყინული, სიცივე, შიმშილი გამოიარე იმისთვის, რომ მოგეხილა ჩვენი ქვეყანა და შენი თაფლმწვრთნელი სიტყვებით მოგეგციე ჩვენ მართალ სარწმუნოებაზე და ჩვენ მოსულიყავით ვიდრე ამჟამამდე, ისეთი მტკიცე საფუძველი დაგვიდე, რომ მოვედით ვიდრე ამჟამამდე მშვიდობი და მართალი სარწმუნოებით. ამინ.